ძალიან სწორად. არაფერი არ მახსოვს. გამარჯობა ბიძია. გამარჯობა. ნიკა, შენს დალიე გუში? თავლიე კი არა. აღარ დალიოთ თქვენც არასდროს. რატო? თორემ მე ყურადღებას აღარ მაქცევთ და გავსკდი შოკოლადებით და ნამცხრებით. ნიკა, ისა, შენ გეცოდინება. ჩემი მობილური სად არის? აუ ბიძია, თამაშის ხასიათზე არ ვარ, თორე მოგაძებნინებდი. ოხრა ზარმაცი ხარ რა, ზარმაცი ხარ რა. გოზინაყი ვინ ჩადო ჩემი ქურთუკის ჯიბეში? არ გახსოვს გუში მთელი დღე რო დადიოდი და იძახდი, ასე ტკბილად უნდა დაგიბერდეთო და ჯიბეში გოზინაყებს იტენიდი. აი ვიპოვე. აი სად ყოფილა ჩემი მობილური. არაფერი არ მახსოვს რა, არაფერი. საერთოდ არაფერი არ მახსოვს. მაგრამ ისე მაგარი ახალი წელი იყო რა. თუ არაფერი არ გახსოვს, საიდან იცი რომ მაგარი ახალი წელი იყო? თავი მისკდება, ესე იგი ბევრი დავლიე. ხო, მობილური და საფულე მაქვს, ესე იგი გონება არ დამიკარგავს და არსად არ დავტოვე. ხო. ყველა კუნთი მტკივა, ესე იგი ბევრი ვიცეკვე. ანუ მაგარი ახალი წელი იყო რა. თეკლა სად არის? წინავს. აუ იცი რა ვქენი ბიძია? რა ქენი? თეკლას გავუკეთეთ იცი დედიკოს ბეჭედი. და რომ ჩამოვა მოვატყო თვითონ მაგან და პატამ ხელი მოაწერეს. აბა ეს თამაშის თავი არ მაქვსო? კარგი იყო მომეწე. ძალიან. თუ შეიძლება აბაზანას შევარ რა. მაიცა მე ხა აბაზანაში ვიყავი? ეთყობა დილით შეხვედით პადანო პროფესორი. ალბათ აქ მეძინა ხო წუხი. კარგი, გავალ მაშინ მოგვიანებით შემოგივიდეთ. კი ბატონო. ლაშა რაღაცნაირი სიზმარი ნახე თითქოს თორის ბაბამ ზუსტად ის სვიტრი მომიტანა რომელიც მინდოდა ლაშა ისეც ხადად ხედავდი ყველაფერს ხო ისეც ხადად ხედავდი ეთყობა ისეც ხადად რომ სიზმრიდან გამოყვა ეგ სვიტრი და ეხლა გაცვია მოიცა ლაშა მართლა მოგვიტანა თორის ბაბამ საჩუქრები კი აბა მე არაფერი არ მახსოვს ლაშა არაფერი არ გახსოვს ხო ისიც არ გახსოვს შენ და პატამ ხელი რომ მოაწერე კარგი ნიკა ნუ მატყებ მაგდენიც არ დამილევია არა არ დაგილევია? ნუ სადამდეც მახსოვს არ დამილევია. ალბათ იცე დაიხელე. რა? ვაიმე რა? ვაიმე მოიცა ერთი მე და პატამ კი. მოიცა ერთი წუთი ლაშა. მოიცა ვიხუმრე ეთყობა ლაშა ვიხუმრე ალბათ ყელში ამომიყვანა ალბათ პატამ და არა? რა ვიცი ხლა ყელში ამოყვანას თუ ეძახი იმას რომ ბარში დადექი სკამზე და გამოაცხადე მე და პატა დღეს ხელს ვაწერთ. აი რა ვიცი ყელში ამოყვანა? მოიცა ეს ელენეს ბეჭედი არ არის? ნიკა რა გული გამისკდა რა არა ხშოს შენ ვის დასცინი ლაშა შენ გარეთ გახვედი ისეთი მთვრალი იყავი და ვიღაცებს ეცეკვებოდი ვინ ვიღაცებს და მე არაფერი არ მახსოვს ლაშა არაფერი არ გახსოვს ხო მაგად ვადაგა მახსოვს ой
ისე გუშინ საერთოდ არ გამიგი ამის სიცილი. ეთყობა მარტო შეხვდა საწყალი ახალ წელს. გათხოვდა? Bata. ოლაშა გადი მისაღებ ოთახში გადი და გამოვალ ხო? Bata. Bata. აქ რა გინდა? საძინებელში რატო არ გწევს? ვაი, საძინებელში არ ვარ ეხლა მე. არა, საძინებელში არა. შენ საძინებელში არის ავთო. რა უნდა ავთო შენ საძინებელში? კარგი, მოდი, გეხუმრე, ხო, გეხუმრე. ეხუმრე? ო, რა უნდა აბა შენ საძინებელში ავთო? და რა ვიცი, მეც მაგას არ ვიძახი, რა უნდა აბა ჩემ საძინებელში ავთოს მერქი. კარგი რა ლაშე, ხუმრობის დროა, არა, ისეთ სუდათ ვარო. რამდენი დავლიე? რა ვიცი, რამდენი დავლი არ მახსოვს, მე რა ვიცი რამდენი დავლია. აბა რა იცი რამდენი დავლია? ხო და მაგას გეუბნები, წარმოგიდგენია რამდენი დავლია? ხო გეუბნები იმდენი დავლია, რომ არ მახსოვს რამდენი დავლია. რა ვიცი მე, რამდენი დავლია, მე რა ვიცი. შენ ძალიან ცუდად ხარ, რა. შენ ხო რას ლაპარაკობ, რას გიგავს თვალები, ჩაიხედე სარკეში. არა, მე ძალიან ცუდად ვარ რა. ისე ცუდად ვარ, რომ შენი ნადიჟე გადახრილი მეჩვენება. არა, და შეი მართლა ეგრე არ გიჩვენება. ხო. შენ მართლა ძალიან ცუდად ხარ. ცუდად. უკაცრავად. ეს ავთო ხო ალბათ არ მიმახედო გეხოცები არ მაქვს. ავთო. დილით აქედან რო გავოდი სვიტრი დამჩა და ავიღებ რა ბარი. არა, ჩავიდეთ რა. ბარში ჩავიდეთ მე და ლუდი დავლიოთ რა. ჩავიდეთ, ხო, რა ხდება? ისე ლაშა ყოჩახ შენ რა, მართლა მაგარი გული ქონია. გუშინ არ გახსოვს პლატა სახლის კარები რო ვერ გავაღეთ, სახურავიდან ჩამოხვედი და შიგნიდან გაგვიღე კარები. რა? რაიმე, ახლა შემეშინდა. და პლატა შენის გახსოვს? მახსოვს არ მოყვე, არაფერი არ მოყვე, მახსოვს არ არის საჭირო. აი, წავა. და ისა ორდენისთვის მადლობა. რა ორდენისთვის? ბაბუა შენის ორდენისთვის. რა ბაბუა ჩემის ორდენისთვის ვერ ხვდები რაც ოტე ბაბუას ორდენისთვის რა. ხო და რა ბაბუას ორდენი რა მოგეცი მე შენ გაჩუქე თუ? იარ მაჩუქე, გადმომეცი. ოიც რა ოტე ბაბუას ორდენი როგორ გადავადნეთ უკვე. გადავადნე? ლაშა არ ვიცი რა ძალიან ცუდად ისე ცუდად ვარო ბარიდან სახლამდე გზაც კი არ მახსოვს ლაშა. ბარი, ხო, არც მე არ მახსოვს ბარიდან სახლამდე, მაგრამ მე მახსოვს რომ სადგურიდან სახლამდე მახსოვს. სადგურიდან სადგური. რა გვინდა სადგურში? ვერა ვიცი სადგურში რა. არც მე არ ვიცი სადგურში რა გვინდა. ნო, რა ვიცი. აი ერთი. ხონოდარ. სადა ხარ? ხო, საჩუქრები მოგაკ? ხო, კარგი. კარგი ხო გელოდები. კარგი. ნოდარი იყო? ხო, საჩუქრები მამიასთან ავარო ხარა გაულშო და იქიდან უნდა წამოვიღო საჩუქრებიო, ნოდარმა დარიყო. ხო. გუგა. ბოდიში რანუცა კაცს რო ვერ გიღებდი სადარბავს კარი ვერ ვიპოვე სად იყო და შენ აქ რა გინდა? რა ვიცი გუში ლაშა მომიყვანა შედი გუგა მთვალი ხარ დაიძინეო მე გუგა არ ხარ? ხო მეცე გუთხარი ზუსტად რა უთხარი? არ ვარ მეთქი გუგა ტატო ვარ მეთქი ხო ვიციო შენო ხან გუგა ხარო ხან ტატო ხარო ხან მალხაზიო შედი ვინც არ უნდა იყო დაიძინეო და ვისა გუგას ძინავს? არ ვიცი აბაზანში ხარ? არ ვიცი აი მე ცუდად ხო არ ვიცი მივხვდი ეს ის თამაშია ხო ბლიცი ხო აი რა სახლშია გუგა? ეგ ვიცი გამოვიცანი? რა გამოიცი? პასუხი არ არის სახლში რა ვინ არის? სრული პასუხი ესე იგი გუგა არ არის სახლში კაი ტატო რა გეხოცები
სად შეიძლება იყოს? არ ვიცი, შემდეგი. კი ხვეწები, ერთი წუთი გაიხსენე, ბოლოს ხო ერთად იყავით და არაფერი არ გახსოვს სად წავიდან. აუ, ნუცა ისეთი მთვრალი ვიყავი გუშინ, აი, ფრიზელი რო ყოფილიყავი, ხო იცი რომ მე მახსოვრებოდა რა, აი, რა ვქნა. კაი, რა გიხოწმე, რამე მაინც არ უთქვამს ესეთი რო აუ, ეგ ისეთი მთვრალი იყო, აუ. ეგ ისეთი მთვრალი იყო, სამაგიეროდ გუგამ ყველაზე ცოტა დალია რა. მოიცა, ხ მე რო აქ ვარ. ანუ გამოდის რომ გუგა ჩემთან იქნება სახში? მოიცა. ვისა დაურეკო. აუ, მიდი რა. ალო, ხო მე ვარ. მისმინე გუგა მანდარი? კითხე აბა რა ქვია? ბექა? ვინ ბექა? არა, მე არ ვიცნობ, არა. რა უკრა და ძალიან ნერვიულ. არა, ნუცა რას ნერვიულობ, ეთყობა თვრალი ხო იყო, წავიდა სადღაც. მე შეიძლება წარმოიდგინე მეხსიერება დაკარგა. ანუ საერთოდ აღარაფერი აღარ ახსოვს. თავის სახელი არ ახსოვს. არც უკან წამოსასვლელი გზა არა, საერთოდ აერია ყველაფერი გონებ, შენი სახელი არ ახსოვს, შენ ვიხარ, ის ამნისტია დაემართა მე მგონი. უკაცრავად. კიდევ რამეს ხომ არ დაამატებთ? დიდი სიამოვნებით, მაგრამ ვეღარ მათე ბიჭო, ვეღარ. კიდევ კარგი, თორე არაფერს მოტანის თავი არ მაქვს. ბატონო პროფესორი. დიახ. მithმოთ რამეს. ისი ძალიან ნაბახუსევზე ვარ და ერთი ნაზუქი მომიტანეთ მაგას გამოყავა. ნაზუქი ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ თუ დაელოდებით გამოვაცხობ ერთ საათში იქნება. არა, იყოს მაშინ მოხარშული კვახი მომიტანეთ უშაქრად. უშაქრად. ისე ახალი ადგილი აირჩიეთ, ბატონო პროფესორი? არ ხომ გითხარით, თუნდაც ვარ ხო, ვერ მივედი იქამდე. ხო, რა იყო, რა სახეები გაქვთ? აუ, გაიგეთ ხო, გუგა რო დაიკარგა და რა ვიყო. აუ, მადლობა ხალხო, ესე რო განიცდით. მოიცა, ლაშა, გუგა შენ არა იყვანე სახლში? კი. კი, ხო შენ კი გეგონა რო აიყვანე, მაგრამ ტატო აიყვანე გუგას სახლში. ანუ ნასვამი რო იყავი, ეთყობა ტატო გეგონა. ნუცა მომძურა ყური გეხოცები, გაჩერდია გეხოცები. ნუცა მომისმინე უკან პროფესორი ხოზის არ მიმახედო რა. კი, ზის კი. ხო და მიდი მაგას კითხე, მაგას ეცო, მაგან ყველაფერი იცი, მაგას ეცოდნე. მიდი რაღაცებს გეტყვით. ჰაი, მოიში რაღაცებს გეტყვით. ხოდი შენ გუძა იმას რაღაცებს, მაგ ყველაფერი იცი. ხო, მადლობთ, არაფერს კარგი. აი, მოიცადე, აბა ეს როგორ ახლა თუ მე ტატო ავიყვანე გუგას დაცვათ, აბა გუგა სადღაც ავიყვანე. გუგა წავიყვანე ტატოს არ ვიცი, მე ვერ მივხვდი რა, მივხვდი. ლაშა, შენ ვერ მივხვდი კი არა, მე ვერ მივხვდი. თუ ტატო შენ წაიყვანე, ესე იგი აქ არ იყო ტატო და აბა მე ვისვეუბნებოდი რა სიმპათიურად გამოიყურებინე. სიმპათიურიო? უი. აი მე გეხვეწები პატარა უის ნუიძახი თორე აი თავი ისედაც უი და შენი უი კიდე უი. კარგი, წავედი, მე ჩემებთან უნდა წავიდე, უნდა მიულოცო. ხო, მიულოცეთ ეკლა. შენებთან უნდა წახვიდე, მოიცა ასე ცუდად ხარ? არა, ლაშა, ხო, ნუ გაფრაზებული ვარ, მაგრამ მშობლები არიან მაინც და. ხო. არა, კი. ძალიან კარგს იზავ. მიულოცე რომ მიხვალ და ესე უთხარი გილოცავთ ახალ 2012 წელს, გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, მრავლას დაესწარეთო და თან უთხარი რომ ეს წელი ყოფილიყოსო ერისთავების და ფერაძეების დანათესავების წელიო, ეგრე უთხარ, ხო? კარგი, წავედი. მოიცა, გაგაცილებთ ეკლა, გაგაცილებთ. პატა, ხო არ დავავიწყდა მამა ჩემთან რომ ავდივარ. ისა. ტაქსამდე. მანქანით მივდივარ. კარებამდე. სუდად ხარ პატა, შენ სუდად. დავჯდე? ხო, დაჯე. კარგი. წავედი ახლა. კარგად ეკლა, კარგად. უი. ლაშა. რაიმე, პატა, ხო გითხარი აღარ თქვა ეს უი მეთქი. ნუ ამბობ ამ უი ისტორია არ ვიცი რას ვიხარ. რას იზავთ? რა ვიცი, მე ისე თუნდაც დავარ, ვერც ვერაფერს ვერ ვისავ. ანუ პროფესორი, აი თქვენი გაგრა. დიდი მადლობა. მიეცეთ. დიახ, და რა ვქნა ბატონო პროფესორი, გეხვეწებით, დამეხმარეთ რა. აი ამ კვახს შევჭამ და თუ მიშველა დაგეხმარები აუცილებლად. კარგით, დაგიცდით ხო მაშინ. დიახ, გემრიელად მიირთით. დიდი მადლობა.
არა. იმ ლუდმაც არ მიშველა. ნიკა გეხვეწები, მიდი რა მაცივიდან ლუდი გამომიტანე. ტელევიზორს უყურებ, შენ თვითონ მოიტანე. ნიკა ცუდათა ვარ და მომიტანე ლუდი რა. ვერა, ვიზა ჩემი ცუდათაა და მარტო ვერ დავტოვებ. ლაშა, უნდა მიშველო. ეკლა ჯერ შენ უნდა მიშველო. მიდი მაცივიდან ლუდი გამომიტანე და მერე მეგიშველ. ისა, ლაშა, მანქანა დავამტვრიე. რა? ვაიმე თავი. მოიცადე, მე ვკითხო. როგორ დაამტვრე? რა ვიცი, ჩემი ბრალი არ იყო. თქვენს რომ წითელზე გაიარეო. თუ წითელზე გაიარეს, ეგ შენი ბრალი ყოფილა. კარგი, ლაშა, კარგი რა, ისედაც ესეთი გადატვირთული აგზები, ხან იქით უნდა იყურო, ხან აქეთ, ხან უკრიდან გისიგნალებენი, გვერდიდან მოგადგება ვიღაცა და თან ისედაც ესეთი დაძაბული ხარ და თურმე ამ წითელსაც მე უნდა ვუყურო კიდე. სკოლაში რომ მივდივართ, მე ვუყურებ ხოლმე. რა? სკოლაში რომ მივდივართ, მე ვუყურებ ხოლმე. აჰა. მე რაღა მე უკნიდან დავეჯახე მანქანა შუქნიშანზე. შუქნიშანზე უკრიან დაეჯახე მანქანას? რა უმერე პატრონი? არ ვიცი, პატრონი არ იყო, ის მძღოლი იყო და პატრონი ვიღაც თანამდებობის პირიაო. ხო და მოკლედ ჩავაწერინა მისამართი და საღამოს ამოვა სახლში. ვინ ის თანამდებობის პირი? ხო, ლაშა, ხო რა და გემართა შსს თანამშრომელიაო და ამოვა. აუ. ქაგიარა თავის ტკივილმა? თავის ტკივილმა კი გამიარა, მაგრამ გული მტკივა ახლა. ნუ არა უშავს თეკლე ხარ, რას ვიზავთ? რაც არის, მოვა ახლა ის ადამიანი დაველაპარაკებით, ის შესს და მოვა დაველაპარაკებით ჩვენი დანაშაული და ჩვენ ავანაზღაურებთ ამ ზარალს. ნუ ნერვიულო. აი, ლაშა. მოვიდა? მიდი ნიკა გაახე. აბა ბავშვი. ეხლა მე თქვენ სახში წელს პირველად ვარ და ასე თბილად დამიბერდი. გილოცა და ესენი ყოფილიყოს სიხარული, სიკეთის ორდანი ყოფილიყოს. ბედნიერების ჯანმრთელობის, რა ვიცი, ყველაფრის კარგის და ესე თბილად დამიბერდი და დაწყვილების სილი ყოფილიყოს და რა ვიცი, ყველაფრის კარგის. აბა, როგორ ხართ? ხალხო ლაშა მე ცოტა რა ვიცი, გამოკეთდი მე მგონდა, შენ როგორ ხარ? მე ვერა. რა გჭირთ, რა ხდება, რა სახეები გაქვთ, რა არის? თეკლა მანქანა დაამბრია. ვაიმე, თეკლა, რას ლაპარაკო? ბოდია, თეკლა. ვაიმე, თეკლა, კარგი. თეკლა, არ ნერვიულო, გეხოცები, ყველაფერი კარგად იქნება. თეკლა, რაგი, არ ნერვიულო, კარგი. ხო, არ ნერვიულო, ხო, კარგი. კარგი, თეკლა, ხო. კარგი, ეხლა რა ხდება მე? ჰა, ბავშვი. კარგი, დაწყნარდი, დამშვიდი. რა ხდება და ველოდებით ადამიანს უნდა მოვიდეს პატრონს რა იმ მანქანას და უნდა დაველაპარაკო. ხო. აჰა. ნიკა, მიდი უპასუხე ტელეფონს. აუ, ნიკა კარები გააღე, ნიკა ტელეფონს უპასუხე, აღარ მინდა რა ეს ახალი წელი. მეტა რომ ვეჯახებოდი რა, აზე ვფიქრობდი. ეტყობა, ჩემზე ფიქრობდი თეკლა. ხო, და ჩემზე ოცნებამ გაგიტაცა და დაეჯახე მანქანას უკრიდან ალბათ ხო. ხო, შენზე ოცნებამ გაიტაცა და უკრიდან დაეჯახა მანქანას, ხო. რა ვიცი. ხო და ბატა, თუ შენზე ვფიქრობდი, ესე იგი შენი ბრალია და შენ რომ მოვა ის შსს თანამშრომელი დაელაპარაკები შენ. ეხლა მე დაველაპარაკები ხო, რატო არ დაველაპარაკები? აბა რას ვიზავ? დაველაპარაკები, მაგრამ ის რა ქვია? ლაშა მომისმინე ის რომ მოვა რა ქვია? ლაპარაკს რომ დავიწყებ, თავარ რაღაცეებზე შენ ელაპარაკე, გაიგე? აი ეს ექიმი კაცი ხარ, არ შეგეშლება, მე შენს გვერდით ვიქნები, არ ინტერესებს. კარგი. დაველაპარაკები, აბა რას ვიზავ? რა ვიცი, აბა. ვინ იყო ნიკა? ნოდარმადარეკა ხარაგაულიდან. ო. თეკლა ხო კარგად არისო, მანქანა ძალიან დაიმტრაო. მერე? რაღა თანამდებობის პირის მანქანას დაეჯახაო და მანქანაში აირბაგები თუ არ გახსნილაო, მამიას ბიჭი რაული იყიდისო. გეკითხა ნოდარისთვის რომ მოვა ის შსს თანამშრომელი იჩხუბებს თუ არა თქო ეს ეწოდინებოდა მაგას. მიდი ეხლა შენ გამოიცვალე, მამა შენ უნდა მოვიდეს და წაგიყვანოს. ახალ წელს ერთად ვიყოთო მე და ბებიასთან ერთად. მიდი. არ გამოუცნი და მე ბებია შენ დაგერეკავს და გეჩხუბება, რატო არ გამოუცვალეო. ნუ მაიმუნო ახლა მიდი და გამოიცვალე.
რა ვქნა ახლა რა გავაკეთო? რა უნდა ქნა და უნდა დაიმალო თეკლა. სად? გეტყვი ახლა ის არა ქვია. გვარი უნდა გადაიკეთო. გვარი და უნდა დაიმალო და ვერავინ ვერ გიპოვის საერთოდ, აბა სხვა გვარით როგორ გიპოვნიან, ხო? რა გვარი უნდა გადავიკეთო? როგორ და შენ ხო ახლა ერისთავი ხარ, არა? ხო და უნდა გახდე ფერაძე. ხო. უნდა გახდე ფერაძე. მე თანახმაო რომ ფერაძეზე გადმოხვიდე და საერთოდ წამოდე და ჩემთან დაიმალე სახლში, ხო? იქ იყავი ჩემთან სახლში იცხოვრე, იქ დაიმალე ვინ გიპოვის ფერაძე იქნება, აბა თეკლა ფერაძე და რა სახლიდან კი არ გახვიდე ხოლმე საერთოდ. სულ სახლში იჯექი, დიდი აი პურზე ჩახვიდე ხოლმე მარტო მაღაზიაში. მეტი არა. რა ვიცი, ხო. მომიჩვენებაა და შენთან რო დაიმალოს თეკლა, ხო, შენ გამოდიხარ თანამზრახველი და დაგიჭერე. რას მელაპარაკები ახლა? რას ქვია გამოდივარ თანამზრახველი? როგორ გამოდივარ თანამზრახველი? მე გამოდივარ როგორც მეზობელი, ისე გამოდივარ ხოლმე. რას ქვია, როგორ გამოდივარ? ხო, როგორც მეზობელი ესე გამოდივარ. და ჯერ ესეთი მე რატო უნდა დამიჭიროთ? არაფერი არ დამიშავებია, არაფერი არ გამიფუჭებია, კანონი მე არ დამივღებია ცხოვრებაში და ცუდი არაფერი არ გამიკეთებია და რა ვიცი, ესე ცხოვრობ ჩემთვის პატიოსთან და წყნარად და რა ქვია თუ რაღაცაა და იმასე რა გაუმარჯოს ამ ცხოვრებას, ხო და რა ვიცი. აქამდე ესე ყვიროდი და თუ საჭიროა რა ვიცი, თუ საჭირო გახდა კიდევ ვიყვირებ გაუმარჯოს ამ თავრობას. მარჩით. ანუ შეიძლება ხო გითხოთ? ძალიან. ხო და ძალიან გითხოთ რა მართლა არ ვიცი რა ვქნა და დამეხმარეთ. ისიც რომ ჯერ კიდევ ცუდად ვარ და აი ჩემ ადგილამდე რომ მივარ, ესე იგი უკვე კარგად ვარ და მე დაგეხმარებ. და მალე მიხვალთ. ჩემი მოძრაობის დღევანდელ საშუალო სიჩქარეს თუ გავითვალისწინებ, სადღაც ხვალ დილის 9:30-ისთვის უნდა მივიდე. თუმცა წარმოგიდგენია ვერსად ვერ ვნახე, სახლშიც ვიყავი თავისთან და არ დამხვდა. და იცი და ხო იყავი მათ დილით. მეც არა ვთქვი საიდან მეცნობოდა იქაურო. ხო, მეც მაგას ვამბობ, მთელი დღეა ვიძებ და ვერსად ვერ ვიპოვე. არა, მე თქვენზე ვთქვი ეს. არა, ჩემზე ნუ ნერვიულობთ, მე კარგად. ბატონო პროფესორო, აი თქვენი მჭადი. დიდი მადლობა. გემრიელად მიირთვით. მადლობა. ამანას თუ არ მიშველა და ესე იგი მართლა ცუდად ხო. პროფესორი, მე გეტყვი ერთ კარგ რჩევას. ცოტა უდიდალია, მე წაუძინე და კარგად გახდები. ეგ როგორ ვერ მოვიფიქრე ის. ალბათ მართლა ცუდად. ნუცა, შეხედე გუგამ პოლიციელი მოიყვანა. ჭირეს. დამშვიდით. აი, გეხოცები არ ინერვიულო რა, მე დაგელოდები. დამშვიდით არ დაგვიკავებია. აი. უბრალოდ რა დავაკავეთ, მაგრამ მალევე გავანთავისუფლებ. აი, ანუ გათავისუფლებულია ხა? დიახ. აი, გოგა, ხა გითხარი დაგელოდებით ხა? სერჟანტო, რა მაინტერესებს ახლა? ეს თამაშია რა, მე ანუ რო ვიცოდი. გეტყვით. ხო, მithქვავე გეტყვით. ხო. მოგლეთ რა მოხდა? დილით დაგვირეკეს? და დაგირეკეს დილით, ხო. დიახ, დილით დაგვირეკეს. დილით დაგირეკეს, ხო, აბა. დილით დაგვირეკეს ვიღაც წითელი ოპელის სარკეს იპარავს. წითელის. ადგილზე რომ მივედით, გაირკვა რომ კი არ იპარავდა. ხო. პირიქით სარკესთან ჩახუთებულს ეძინა. ხტები რა? დავლიე და მუზა მომივიდა ეგრევე, მუზა. ესე იგი, რატომ მოვედით? ოქმი ხომ უნდა შევავსოთ? ხო, ოქმი უნდა შევავსოთ. სახელი ხომ უნდა ჩავწერო რა? ლეიტენანტი კაცი ხართ და თვითონ ამბობს სოსო მქვიაო. ეზოში რომ შემოვედით ვიღაცა მალხაზი დაუძახა. თქვენ გუგას ეძახით. გამაგებიეთ რა ჩავწერო სახელი. შევავსებ და წავალ. კარგით? არა, გუგა ქვია, მე ტატო ვარ, მარტო ტატო, ანუ ესე იგი გუგა. ხო. დიახ, გუგა. შევთანხმდით. დიახ, გუგა ქვია. ძალიან კარგი. ძალიან. აი, ძალიან გუკეთილი პოლიციელი ბრძანდებით. გენერალია და ბატონო გენერალო, ესე ჩემი გათავისუფლების დღე ხო არ აღგვენიშნა. არა, 6 საათზე პოსტი უნდა გადავაბარო, მანამდე დალევაკი სასტიკად მეკრძალება. მოგასწროთ, ისე 8:30-ვარია უკვე და შეგიძლიათ თამამად შეუბეროთ. ჩემთან ერთად. 8:30-ვარია? დიახ.
თუ შეიძლება გულდი მოგვითანეთ. რა მაგარია პირველად სო პოლკოვნიკთან ერთად. ძალიან მაგარი კაცი ხარ სერჟანტო, ძალიან მაგარი. ეს პირველად არა, ახლა უკეთავა რა. მიშველა იმ ლუდმა, მიშველა კი. აი ლაშა ძალიან ნერვიულობ რა, რატო არ მოდის აქამდე ის კაცი? ძალიან კარგი თუ არ მოდის თეკლა, რატო ნერვიულობ, ვერ გავიგე რა. ახალი წელი ეთყობა დათვრა და დალია და საერთოდ აღარ ახსოვს ის დამტრეული მანქანა. რაგან ნერვიულებს ვერ გავიგე. მე საერთოდ არ ნერვიულობ. აი, მოვიდა? არ ვიცი, ლაშა შენ გააღერა. მე გავაღე. ხო. ხა, შენ არ ნერვიულო თეკლა. არ ნერვიულო, ნუ გეშინია. მე საერთოდ არ ნერვიულობ თეკლა, რაგან ნერვიულებს ვერ გავიგე. შემოდი პა. აბა, რა ხდება ლაშა? ჰა? თეკლა. რა ხდება? არ მოსულა ის კაცი? არ მოსულა, ხო? ძალიან კარგი, თეკლა შენ არ ინერვიულო. მე ყველაფერი მოვიფიქრე, როგორ უნდა მოვიქცეთ. მოკლედ, ჩემ თავზე ვიღებ დანაშაულს თეკლა. ხო. მე ვიტყვი რომ ვითო მე ნასვამი ვიჯექი საჭესთან და მე დავეჯახე იმ მანქანას. აჰა, ნასვამი იჯექი საჭესთან. მე რო დაგიჭერენ? ვერ დამიჭერენ. დიახაც ვერ დამიჭერენ. აი ამას ხო ხედავ. აი ამით აი მივიბავ თავსადმე. და რანაირად წამიყვანენ. ვერანაირად ვერ დამიჭერენ და ვიქნები აქ ეს მიბული ვიქნები აქ სადმე, ხო? პატარა არის ეს რა საიდან მოიწევს? ეს ხელბორკილებია ის გუგას სავდა ვიღაც პოლიციასთან ერთად ბარში გაიგე და ეთყობა დათხოვნენ და იმან აჩუქა და ავიღე და წამოვიღე მე რა ვიცი არც მიკითხია და აი ამით მართლა დაიჭერენ რა. კარგი დაწნარდი ლაშა დაწნარდი მეთქი გეუბნები. აი ამით მივიბავ ესე აი ეგ თავს მე. ბავშვი სად არის? ბავშვი რა ხდება? კაცო რა სიჩუმეა რაღაცა. სად არის და მამამისი მოვიდა და წაიყვანა და უთხრა რომ ნუ დღეს ახალი წელია და ჩემთან და ბებიასთან იყავიო. მოიცა ესე იგი ის არ იქნება რა ქვია ქალბატონი ლილი არ იქნება ქალბატონი ლილი. ძალიან კარგი. ვაი ლაშა. მოვიდა მე მგონი. მოვიდა. თეკლა. მიდი ლაშა გააღე კარი თეკლა დაგტოვე მამაკაცები დაგტოვე მარტო მიდი. ხო თქვენ დაილაპარაკეთ რა. მიდი ლაშა მზად ვარ მე მიდი. ვერ გავიგე რა თან რა მოიწევდი ლაშა ან შემომიშვი ან დახურე ეს კარი რო აქანავე პაკეტიკით გავცივდი კაცო გავცივდი ირაკ ლაშა ირაკ მოვედი მოგილოცო რა ხდება როგორ ახარ ინა მოდი როგორ გამიხარდა გაგიხარდა მოიჩერწვდი მიდი ჩაეხუტე მიდი ირა ისა მე დაბმული ვარ ვერ მოდივარ შემოდი მოდი ჩა დაბმული ვარ მოდი ჩაგეხუტა როგორ ახარ ირა როგორ გამიხარდა აი ავიდე დაბმული ვარ აი ეს მოგიტანი ნახე დიდი მადლობა გომერთ მოგიხდება შემედი აჰა გილოცავ ახალწელს გილოცავ დაბმული ხარ ლაშა არცი ეხა ეს რო ოდესღაც დასაბმელი გახდებოდა მე ეს ვიცოდი მაგრამ ასე უცებ თუ მოხდებოდა მისე ირა გახველებს ირა არა კაცო რა მახველებს ახალ სიცილს ვამუღამებ მომეს და ეს ბოზოზო ბუჰე რაღაცა გავიზარდე ცოტა მომემატა ჭკუა რაღაცა სერიოზული კაცი გავხდე მომეს ერთი რატო ყავდეს დამბული რა ვერ არის ხო ზგარე მე მოგიწევდი ამას მე მოდი ერთი რა მოდი რა ხდება შენები როარიან ბავშვები დაშვებიან აა ვიცი კარგად არიან კარგად შენ კითხულობენ ვისი სახლი არ დაუნგრევიათო შეიძლება სად დაიკარგაო რა არის როგორ არისო ვა ნერსევნა
გასცემა. მოიცა, ახალწელს გილოცავთ ყველას. მოიცა, ირაკლი, ესა. შენ საიდან იცნობ თეკლას? ვის კაცო? თეკლას. ვის თეკლას კაცო? ნერსევნას? ნერსევნას საიდან ვიცნობ მე თეკლას? მამამისი ნერსე ერისთავი, ჩემი ბავშვობის მეგობარია, კაცო. ბავშვობიდან მეგობრად არა, მართალია ახლა ოსასუნას გულშემატკივრობს და ნერვებს მიშლის ხოლმე ზოგჯერ. მაგრამ სველი რაღაცა დაასხავდა და დავდიოდი ამათან გასო კეიფობდი ჩვენ იმ საფრთხეებს ამბობ და იმისთანაც რას ლაპარაკობ ჩემი ნერსე გასო ჩემი ნერსენა გადაწვალეთ და ხომ რა მოდი აი მე ლაშა ერთხელ იცი მამა ჩემს რა უთხრა დაანებე ამ გოგოს თავიო რა თავადიო ვისაც უნდა იმას გაყვესო აბარა ირაკლი არის მაგარი კაცი ხო გეუბნები ყოჩაღი ირაკლი მოდი ცოტა ვეფტები მოდი ახლა ყოჩაღი ირაკლი აბარა თეკლა აბარა მომისმინა შენ ეგ ყველაფერი უთხარი ნერსეს? ნერსეს? რა იყო რა ნერსე რა ვერ გავიგე რა ნერსე მოიცადე ხა მე რა ნერსე რა გითხრა ვინ ნერსე მგაცო მაგაზე რო მე რომ უთხარი რომ რა გითხრა მაგაზე აი როგორ დამთავრდა ერთი გაინტერესებს აბა ის ხანჯალი კიდე გაქვთ თქვენ? ხანჯალი აქცი აუ ირაკლი ეს არიცი ამან ხო შეგვიკლო მოიცა კაცო ეს აქ გადმოვიდა ეს საცხოვრობდა იცი გოგი ჩემი გოგი ხო იცი გოგის მეზობელი იყო ზუსტად აი ესე კედელსიქით ცხოვრობდა რა ასე აგიჟებდა ეს მას გოგის წოლს და კიდე ხათუნა გოგის გოგო ხათუნა გასოჩვენ და ეს ახალწელს აი იმას აგიჟებდა ასე მიყურე ახლა მიყურე ახლა ამაზე სალაპარაკოთ მოვედი მე და ამის მოსასმენად გასო მოვედი რაღაცა გაშალე დატრიალდი შეიძლება ცოტა გაშალე მიდი რაღაცა დავალევინე მიდი დატრიალდი მიდი ნუ მიდი კაცო მიდი მოდი მეც როგორ გამიხარდა ეხლა ყველაფერი იქნება როგორ მომენატრე იცი შენთან კეიფი ხო უბრალოდ აი ეს აი მაშა რა არაფერი არ გვაქვს და რანაირად რა არაფერი არ გვაქვს საერთოდ ლილი არაფერი არ გააკეთა და მე ხა ხო იცი შევწხვევით და ესა აბა დატრიალდით ეხლა მიდი დატრიალდით აბა შეგენაცვალე მიდი ეხლა აბა გოჭი გამოვალაგე ხათამი ბაცივარში ნამცხრებია გამოვალაგე შეგაიხარე რა ხო ღვინო თეთრი გინდა წითელი გინდა შავი გინდა ირაკლი რომელი გენაცვალე ორივე მინდა არიცვლები შენლაშა რა შეგენაცვალე აბა მიდი ეხლა რა საკეთებ ლაშა რა გჭირს რას ვაკეთებ დრო გამყავს დრო მიდი ეხლა მიდი დატრიალდი აბა თეკლა დატრიალდი აჩხარუნე ახარაგუნე ვითომ რაღაცა ეხლა აკეთებ ვითომ მიდი აჩხარუნე ახარაგუნე აწყავ პეტო შენთან საქმე მაქვს მე ძალიან ხო ვარსად არ წახვიდი აქ იყავი რა ატო ჩემ ბორკილები საწავი მოდი ერთი წუთი მოდი აქ ვა ირაკლი გუგა გილოცა რავალდა ეს არის როგორ ხარ მოიცა რა შენ იცნობ ირაკლის ხო თქვენ არა არა ჩვენ არა საიდან აბა საერთოდ არ ვუსტობ ჩვენ საიდან ვუსტობ საიდან აბა ირაკლი გუგაში ვისა გასო ჩემ გუგუნას ჩემ გუგუნას რას ქვია ვუსტობ უთხარი გუგუნა ირაკლი არ იცი შენ კაცო ირაკლის სიდედრი და დეიდა ჩემი მარგო არიან ალალი ბიძაშვილები დეიდა მისი მარგო და ჩემი შალოვნა გასო ლაპარაკო ასე არის მეგობრები აუ არ ვიცო იცი რა თამადა კარგი კაცო რას ლაპარაკო ირაკლი მიდი ერთი რა მოვისილე შენ იმას კიდე წერ ავჭალელ ვაჟას არა ეხლა უკვე დიდუბელ სოსოსზე უკვე დიდუბელ სოსოსზე რასერჩი ამბიჯ ნელ-ნელა ცენტრისკენ მოდის მიყურე ახლა სინდიოფალასავით მიყურე რისთვის მოვედი მე აქ დიდუბელი სოსოსთვის მოვედი გაშალე წითელიო თეთრიო რაღაცაო მიდი კაცო აბა დატრიალდით ეხლა დავისვილი ხო და შენ კიდე მომეცი გასაღები დავიტანჯეთ აღგავა რამდენი ხანი მომეცი გასაღები რა გასაღები გასაღები გუგა ბორკილების გასაღები რომ მოვიხსნა ესე ხო არ ვიცი გასაღები კი არ უჩუქებია იმას რას ქვია გასაღები ვაიმე გამაგიჟებს აბა ეს შევიდგე გუგა ეხლა გასაღები არ გაქამს ვაიმე ხალხო მიყურე ახლა სინდიოფალასა მოდი მომეხმარე ისთვის
მოვედი მე. ისთვის მოხვედი. საკეიფოთ არ მოვედი, ახალი წელია გილოცავ გამოიღე რაღაცა პატრიალდი მიდი. მე თეკლას უთხარ და ახლა ზევიტრიალებ ჩამოვქვევით იტრიალებს. გადაგემ არია მე. ვისაუბროთ ჯერ. ვისაუბროთ? შენ არ იცი რა ბუხარი გავაკეთე. რა ბუხარი? ოდია განა. ოდი ნახე რა ბუხარი. შენ რა ბუხარი. აჰა, ნახე რა ბუხარია დიდი მადლობა მოიცა. რა? შენ არ იცი რა გაწოვა აქ. გამოდი გარეთ განახო. მოიცა. მილებში საქმე გილოცავთ. გილოცავთ. აბა მიხდი ახლა და ჩამომართო ეს ჩანთები. უიოსა, კი, რა თქმა უნდა. ლაშა ბიზია, რა მაგარი საჭმელები მოვიტანეთ, იცი მე და ლიბებია. გუჭის ხორციცა. ვაი, საჭმელი, გუგა, რა შემომიდეთ ახლა? მიდი შემოატანე ადამიანს, საჭმელები მოუტანე და დედა რა განა. გამარჯობა. ისა მაპატიე ქალბატონ ლილი ვერ გეხმარებით მე აი დამული ვარ აქ და დაგაბეს? აი პირიც რო ამოეკერათ რა კარგი. ლაშა. ლილი დეიდა. ლაშა, ნახე ვინ უნახი აივანზე. აივანზე მე ნახე გატოვას ნახულობდი იმის. ნახა. ხო, მომისმინე ირაკა. ის რა ქვია? შეს ქალბატონ ლილი საიდან გაიცნო პეპარკნო გაზამრია. ჩემ ლილი დეიდას. შენი ჩამოდი ლილი დეიდა. ჩემ ლილი დეიდას საიდან ვიცნობ მე? ო რავი აბა. დედა ჩემი და ლილი დეიდა უხსოვარი დროიდან ერთად მუშაობენ. ფოტოშოპს ტეტრის თამაშობს, მაგრამ არა ჩვეულებრივი ქალბატონი ამის ხელში ვარ გაზდილი. რას ლაპარაკობ? ამის ხელში ვარ გაზდილი, საყვარელი ადამიანი, ამაზე საყვარელი ქალი მე მსოფლიოში არ მივიდა. აბარა. ნიკა თეკლას დაუძახე. გუგა მომეხმარე. მე რა გავაკეთო? არაფერი, გენაცვალე. იჯექი შენ ეხლავე ყველაფერს გავაკეთე. მე კარგად გავაკეთე კარებს. ეს რა კაცი მესტუმრია. ვა, ნოდარ, შემოდი. არა, გენაცვალე, ვერ შემოვალ. ეხლა ჩამოვედი ხარაგაულიდან მამიამ ღვინო გამოგიგზავნა შენ ეს რა კაცი, არა ჩვეულებრივი, რა მასპინძელი, რა პიროვნება, მაგრამ დიდი ბოდიში შემოგითვალა, მეც ვერ გიგზავნიო 5 ლიტრაა და ქოდერ შვიდობაში მოგახმაროს. ჩემთვისაც ციდზე გადასახვევი არაფერი გამოუტანები. ხო, მოიცადე. მოდი ნახე რა კაცი განახო. მოდი. დედა. მოდი. შენ გენაცვალე, გადი 200 ლიტრიანი დამჭა, გარეთ იმისთან რაკაცი დაგვახედრება შემომიტანე. დასხედით, გეხვეწოთ კაცო, გეხვეწოთ. კაი რა ბებო, დამაცადე ერთი წუთი. კაი ეს ბოლო იყო. კაი. მოკლედ, ესე იგი, ნუცა ძალიან გთხოვ რა. ნუციკო არ დაგავიწყდეს არავითარ შემთხვევაში დიდი მოკითხვა ჩემგან გადაეცი დემური ბიძიას. ხო? აუცილებლად მომიკითხე ჩემი დემური. ბალდო პროფესორო, რამდენი ხანი არ მინახე ხარ რა? რა ხდება თქვენსკენ ახლა? აუ ისეთი არაფერი რა. სიმართლე გითხრა, რას შენ წამოხვედი იქიდან? მეც აღარ მისულა იმ რენტგენის აპარატის შესაკეთებლად იმ კლინიკაში. მუშაობ შვენივრად. რას უკეთებდი ესე ამისთანაც რომ ყოველკვირა გასაკეთებელი ხდებოდა? ბატონო ირაკი, რამდენს მიყვებოდა ხოლმე იცით ლაშა თქვენ მეზობლებზე? ხო და ის იყო ძალიან სასაცილო. ერთი კაცი არის, აი ძალიან ბერსოსო. აუ ძალიან მაგათან რაღაცნაირად ისე იცინისო, გახსოვს ლაშა? აუ და ყველაზე სასაცილო რა მითხრათ იცით? დღე და ღამე მთვრალიაო. ისა ორი ტყუპი გოგო არ ყავს? ვისა. იმაზე მეუბნები მე, ჯემალიზე. კი, იქ რო არის დედაჩემთან მეზობლად რო ცხოვრობ და იმ მეზობლებზე უყვებოდი ნუცას, ხო? ბავშვი. არ გესმის რო გეძახი? მიდი შვილო მიუტანე რაღაცა გაძიზგდოს მაგუბედო. წაუგე შვილო ადამიანია ეგეც რა, წაუგე რა. აუ ბავშვი, არ მინდა ეს ნამსხვარი კაცო, ან მიდი გოჭის ხორცი მომიტანე, ან რა ვიცი, ან იქით გადამაბით, ან რაღაცა გავაკეთე, რაღაც შეგიძლია კაცო. მოკლედ,
მოკლედ გვიანია უკვე რა. ძალიან დაგვიანდა, ჩემები მარტო არიან. ხო და უნდა გავიქცევე, მაგრამ არა, მოიცა. ერთ შემოგელე, სანამ გავიქცევი ლაშა, ერთ სადღეგრძელოს გეტყვით. აბა, მოდით ყველა აქ. მოდით, შენი ყავი მანდ იყავი, არ შეწუხდეთ. მოვდანთ. მე ერთ სადღეგრძელოს მოგახსენებ და გავიქცევი, ხო? მაინც ახალი წერია, ძალიან მომენატრეთ ყველა, გამიხარდა რომ ყველა გნახეთ. უძველეს და მშვენიერ ქალაქ ფამაგუსტაში ორი მე-6 კლასელი გოგო ცხოვრობდა. კრისტინა და მონიკა. ხო. კრისტინა ხაზვაში იყო ძლიერი. ხო, მონიკამ ინგლისური იცოდა. ხო. და ასე ერთად სწავლობდნენ, ასე და ერთად იყვნენ. მე-8 კლასელები სანამ არ გახდნენ, ასე დადიოდნენ ერთად, გაუვლიდა მონიკა კრისტინას, ხო, ჩაკიდებდნენ ასე ხელს ერთმანეთს და მიდიოდნენ შემდეგ სკოლაში. გავიდა დრო. ერთშენიერ დღეს მივიდა ეს მონიკა, წავიდა კრისტინას უნდა გაუვარო და უცებ თურქი ჯარისკაცები გადაუდგენ წინ და სად მიდიხარო? იქით უკვე, აბა, იქით უკვე ის არისო, ჩრდილოეთ კვიპროსიაო. რა არისო? ჩრდილოეთ კვიპროსი. უთხრა კი, გასული კიდე ერთხელ დაუდასტურა, არ ეზარებოდა ლაპარაკი. მიუგო ხო, უნდა იცოდეს აკა მონიკა სად მიდიხარო? ხო და ვერ გაგიშვებთო. დაღონდა მონიკა. ვეღარ ნახულობს ახლა თავის კრისტინას. ხო. წამოვიდა აქეთ და დაჯდა თავისთან სახლში. იჯდა სახლში, ხო, ხაზვაში რომელი იყო ძლიერი? კრისტინაო, კრისტინა იყო ძლიერი, ხო, ხაზვაში იყო კრისტინა ძლიერი. ხო, ეს კრისტინა, მონიკა, მაგრამ ორივე თავის სახლთან მოწყენილად ასე ფანჯარასთან ისხდნენ თურმე, ხო? კრისტინა ხო, ნავთობის ჭაბურღილებს ხაზავდა, ასე კლავდა დროს. მონიკა კიდე იჯდა და იმას შექსპირს კითხულობდა თურმე ორიგინალში. ხო, ინგლისური იცოდა ხო, მონიკა. ხო და იყო ასე გადიოდა დღეები და უცებ მიუკაყუნა მტრედმა ფანჯარაზე. კაის ნიშანია. ხო, კაის ნიშანია ხა მტრედი რომ მოდის ხოლმე, მტრედი ხო იცი შენ როგორი ბინველია, მტრედი მოვიდა მიუკაყუნა. რაფერი იყო, რაფერი? მტრედისფერი. კი ხო, მტრედისფერი. ხო და მიუკაყუნა და ეს ამბავი უცებ შექსპირი გადააგდო ორ ვერონელ აზნაურს კითხულობდა იმამე. ხო. გადააგდო უცებ ეს ციგნი და დაინახა რომ მტრედი უკაყუნებს ეს მტრედისფერი მტრედი და ასე ნისკარტში აქვს წერილი. გაეხარდა ამ ჩვენ მონიკას ხო და გააღობა და გამოიღო ეს წერილი, გახარებულმა წერილიო გამომიგზა და გახსნა და არ დაღონდა ბიჭო უცებ, ჰა? რატო და თურმე სხვის წერილი ყოფილა. სხვის წერილი ყოფილა. ეს წერილი ამისთვის არ იყო განკუთვნილი. ეს წერილი თურმე ვიღაცა ვაჭარმა, ხო, მისწერა დეიდამის, რომ ეხა სადღესასწაულოდ ვერ ჩამოვალო და ისო წინა თვეში რომ 20 დრახმა გამოგიგზავნე ის იმყოფინეო. ის ვაჭარიც გაიტიპი იყო, გასო დეიდას 20 მე კარგი. ესე იგი, სად გავჩერდი? იქ ვაჭარზე გაჩერდი. ვაჭარი ხო, ეს ვაჭარი ამოიგდეთ თავიდან, ხო? მოხდა ეს იგი მტრედს აერია. და შემთხვევით მოვიდა აი ამ მონიკასთან. სადღეგრძელო არის შემდგომში. ესე იგი, არსი რა შემდგომარეობს. არსი სადღეგრძელოსი არის, რომ მოდი იმ მეგობრის თვალებს გაუმარჯოს, რომელმაც მტრედს გზაკვალი აუბნია. მეგობრობას გაუმარჯოს. როგორი მონიკა? გენაცვალე შენ, წავედი. ოჯახ მამიას. რაგას თამსაშინელებას. დიდი მადლობა. აბა, გავიქეცი. ირაკლი ის გამოგიო. ცოტა ხანის რაღაც. არ გამო. ბოდიში ვერ გაცილე, ბოდი. მოდი, გენაცვალე შენ. ძალიან გამიხარდა შელინახვა. იცოცხლე. ის ნერსევნა მამა, მოდი ჩემთან. მოდი. მომისმენთ ეკლა? შენ მამა არაფერზე არ ნერვიულო? ის მანქანა რო დაამტრიე, იმაზე არ ნერვიულო? მანქანა რო დაამტრიე შენ დღეს. ხო გახსოვს იმაზე ხო ნერვიულობ, კაცო? ხო და ჩემმა მძღოლმა მითხრა რომ არც ისე მაგრა ადარტყულიო. ხო და ორივეს მეგავაკეთე. მანქანას მეგავაკეთე, მესხლება ჩემი საახალწლო საჩუქარი, იქ ეიფეთ ხვალ დამირეკეთ. მომისმენ, შენ ეს ანუ შენ ახლა შუსუსუ, ხო, მე ვარ ხოლი წავს და შუშუსუ წავს და წესერად მოიგეცით. აბა, მიყვარხარ ყველა. ირაკლი. არ ვიცი. რა აჰა, კარგად იყავით ყველა. არა, მაგარია რა ახალი წელია. ძალიან მაგარია რა.